ციხესიმაგრე უღალატო ნუ რა ვიცი ას დაუბრებელი არ არის და შომელია თბილისი და გამოსულია კი გასაგებია მე უღალატო სიმა ბაში და დანი რო იმრება ისა და უკრება რაღაცა მაგრამ არ არსებობს მე და მამა თბილი გაიყარა რაღაც როგორიც არ უნდა გამოსულს როგორიც არ უნდა შობლებს დაგიმოცავ, სოცხლებს მინდა ყოველივე საუბრობდეს. მანამ ყოველდეთ სანამ არ მოგბესდება მეორე საფერცელოთი და მეორე ბოდიში სასმისი და ვინც ასულებია მათი მოსამონარი მიდა და ნატოში მიმოყოს ბერგი. ხოდი და საფა ყოველგვარი თვით ორიოდე სიტყვით ეს აუცილებლად უნდა და მე გავაკეთებ შეგადება. ხო ამ საფერცელოს მაგრამ ვინც იტყვის საფერცელოს დაბადილი ჩაბაბარი. და მაგრამ დაიმეორეთ რო და აც და ასულების ბარადიული მსოფლიო ნატო მომის და გამიგეცა გამიგეცა რაღაც ისტორიები გავიგე და შოვნის სიყვარულთან და უცირდობასთან და მომლასთან და რატომობასთან და ფირცეულად ყველაფერი ჩვენ ნაწილია რა ჩვენ ამაყები მითავარ თუ ეს შეგვიძლია და მართლა ასე მიცი ჭირდება და არც აღმოჩნდება და ეს ესეა ეს აქციონა ეს ესეა ჩვენი გენეტიკა და ჩვენი ქართველობა ამ სულის მოძებით ბეწყოვნეს და ჩვენ შვილებს და ჩვენ მომავალთანაც და ის აქციონა გარდაცვლილი შოლების სონამი და ვიცი. სასუფეველში გიყვნოთ მაგათისური ხოთა. ელემდე ყურად მაგათზე ვაღოდ შეგვი უნდა შოლები გეგმარი შვილი. შეგეთქი კონდო მოდი შოლები. Ну, конечно, мы не знаем. Мы не знаем, что это коллектив.
Ne yapıyorsun? Ne yapıyorsun? Ne yapıyorsun? Ne yapıyorsun? Ne yapıyorsun? Ne yapıyorsun? Ne Ağaç amiyet ya ne bora bakalaşır o. Alka. Alka ama ne yapacağız onu var. Romel to es kardavade bu. Samtemero. O lomi arkopil kharese. Kai. Greoda kardavade. Skonaira drogor se izleboda. Sada juri is to me ushi periodchi ara gelaseba de umalo de ustan. Mara sasma sarna tane me Ne yapacağız?
ცანია. გამეშვიდეს და დაიდი. Kalmadığı bayiyeyi izleyen nasipler nasip olmuyor mu? Yeah.
მეორე მე. მე ვიდა, მე ვიცი რომ აქ ძალიან ვიდრები ხარ. ამ ბაზარს კედილი შურით შურს ყველი რა თქმა უნდა, მაგრამ ну а ха вид старства пивачки вот вот где наши визит говорится и вот там везде я акилос мои дебис дебис оджахები да мида говорили сигати вот раски сигати арсебуц ам цис вежечи да там просто так промышленность მე მინდა შემოინდინა შენი დაიკოს სახელით ნანის სახელით ყველა წასული ჩვენ დებამის დებამის შვილებში ვინც ვაყლია ყველას ხსენება და არ დავიწყებს კი ვიცი ვიცი ყველაფერი რა რა ცოტა ვინო რაღაცა შეიძლება ყველაფერი ზოლოდოს მაგრამ ხოფი ვერო ის სამწუხარო ტრადიცია ჩემი დაიწყო და სამწუხარო გავიწყო არაფრის ფარ შეგვიძლია ნათოში მიყოფოს ხერხა ნათოში ამ ქვეყნა დარჩენილებს რაც შეგვიძლია გავაკეთოთ და რა შეგვიძლია ლოცვებში მოვიხსენიოთში და უფალ შევთხოვოთ მათი სამარაშის სამყოფოში დავანება ბარადიული სამდაყოფილი იყოს ხერხა ნათოში ცოცხლების ჯანმრთელობა, ღირსებობა და მეტნიერება არაფერი ჯობია არის. მრავალი დააც მან იმისთვის რაღაცა არ დაუდებელი სიკვდილი. ყველას დაგინოთ ცოცხლებს წასულების მაღალი სონდა ყოფილი. ნახოთ სამწუხარო გვისდება ამის თმა, იმიტომ რომ პარტიის წინაშე Ha,
Zimniye da natalşı. Genetikurat, çünkü daha iyi kurat, zanı koyma. Genetikurat, palacı o aklı soruyor. Rusku İram şogunu bir de şöyle gidiyoruz şöyle bir yanında. Zıdan şöyle bir gidiyoruz o aklı. Ne var? Ama de böyle bir gidiyor mu? Aviyatı ocağı bir tane, aviyatı şöyle bir tane. Afrik. Etsamında, dağı şahında, dağı şahın. Magadze ukatesi yarabiler gibi kulübü. Kasap tıkılabili yarabırsın. Şuna belli ya, kasap tıkılabili. Ukrama dedi, dıma müşvili emdir o. Ama şey, bezinir başka bir kanı çıkacak. Halkazda o çoğar kar. Halkazda o çoğar şeyi var. Arat çağırıp zarar zıgak et. İndira. Amisin Ahmet Ağabey'e yırtmak söyleyecek. Oy be, Marta. Çem o indi. Çem tam o kontakta. Matematik ağabeyi çöpede. Ne çöp tam sats? Agari. Erop gelmeden o geçti bir daha gitme. Rasanı da ayırtmış gitme yalaka. Usulü iktidar. Satı beni kalbi bir yer ya. Açık ol, çöpüksün bu varisi. Arayiz, maalesef. Daha sonra ki damit geliyor, çöpüksün bir tane ruh, bir yer ruh, gelgi de. Maklesi ya da. Ruhsun, o metal var, damar, soğuk tavşı, yanda insa da. Açıkta. Mesfasın, mögün açın, mögün amarım, aynı kurana mögün açın. Merse et atıcık, soğuk, bir roz kola. Sasu be hoca, yakın adı tutma bir dedim, amin şöyle bir. Serdak şöyle bir uçsas. Çelikonsuz et, sanmışık bir yakmıyor muydu, bilmezsem. Çelikonsuz et, ne koyacağım, ne limi kahveç, ne limi kahveç. Adam seni ben o kadar kolcu seviyorsun. Namdın cilal, nasıl yiyorsun? Çatkolu bir şey, çatkolu bir şey. Kaç karı mutlu?